გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერია 15-დან 25 წლამდე ასაკის ახალგაზრდებისთვის ახალ პროექტს იწყებს, სახელწოდებით გურჯაანის ახალგაზრდული ფორუმი 2025. კულტურის სამსახურის ხელმძღვანელის ქეთი დათუკიშვილის განმარტებით ფორუმის მიზანია ახალგაზრდებისთვის ინსპირაციის, თვითგამოხატვისა და ლიდერობის შესაძლებლობების განვითარებისთვის მაქსიმალური ხელშეწყობა, ასევე საზოგადოებრივ, კულტურულ თუ სამოქალაქო პროცესებში ჩართვა და შესაბამისი სივრცის შექმნა, რაც ცოდნის გაღრმავებაში დაეხმარება მათ. 26 სექტემბერს გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერია ახორციელებს პროექტს გურჯაანის ახალგაზრდული ფორუმი 2025. პროექტი მიზნად ისახავს გურჯაანის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ახალგაზრდებს ხელი შეუწყოთ, განავითარონ ინსპირაციის, ლიდერობისა და თვითგამოხატვის უნარები. პროექტში მონაწილეობა შეუძლიათ 15-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს. სარეგისტრაციო ლინკი როგორც სპიკერებისთვის, ასევე ჩვეულებრივ მონაწილეებისთვის დევს გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიის Facebook გვერდზე. წელს ფორუმის მთავარი თემა იქნება ინსპირაცია და მოტივაცია, ანუ როგორ შევინარჩუნოთ ენერგია ცვლილებებისთვის.